მოგესალმებით, თქვენ უყურებთ GeoTeam-ის YouTube არსად, იმას ნიშნავს, რომ თქვენ უყურებთ მორიგი ეპიზოდს ქართული ფეხბურთის შესახებ. ჩვენთან ძალიან მაგარი გამარჯვების შემდეგ საქართველოს ნაკრები 2021 წლის ბოლო შეხვედრას გორში უზბეკეთის წინააღმდეგ გამართავს, მანამ სანამ დაიწყებთ ჩვენს სიუჟეტს, ძალიან დიდი თანხმობა რომ გამოიწეროთ GeoTeam-ის YouTube არხი, დააყენოთ ძალისხმევა კი მოიწონოთ ეს ვიდეო, წამოდით და ერთად ნახოთ როგორი გამოდა საქართველოს ნაკრების 2021 წლის ბოლო შეხვედრა. ისეთი რაღაც მოხდა რა სამხანაგურ მატჩში არ უხდება ხოლმე 93-ე საჯმა ირაკლი აზაროვი გაარდა უზბეკ ფეხბურთელთან ერთად დაძაბულობა გაწევ გამოწევა იყო ბოლოდანზე ესეთი რაღაცები ნარდათ არ უხდება სამხანაგურ შეხვედრას 1-0 და მომარცხებს უზბეკეთის ნაკრებს დავით ვოლკოვის გოლით აშკარად დაიწყო საქართველოს ნაკრებს ფეხბურთის შემოსვლა ბოლო წუთებში გამომიტევი შეხვედრა სწორედ ხუჩამ შექმნა ამჯერადაც სწორადაა საქართველოს ნაკრების ახალგაზრდა შეხვედრის გოლის გადანამდე ბოლოთუჯე შეგვიწეს უზბეკებმა, მაგრამ ლაზარი კუპატაძემ ძალიან კარგად ითამაშა. ბრავო ლაზარეს, ბოლო შესანიშნავი ნახტომი და ანგარიში კლავ 1-0-ია საქართველოს სასარგებლოდ. წლის ბოლო შეხვედრა საქართველოს ნაკრების გამარჯვებით 1-0-ით დასრულდა უზბეკეთის წინააღმდეგ. შეგვიძლია შეგასახლოთ ჩვენი სპონსორია ტურისტული კომპანია ვოიაჟი, რომელსაც უხდით მადლობა ჩვენი დახმარებისთვის. თამაშა შეეხება დიდად ხარისხი არ იყო ამაზე, მაგრამ თავარი იყო გამარჯვება.
ჩვენი YouTube-ახი დააჯდა, ძალიან სხვა კი მოიწონეს ინდრო, მადლობა და მომოხარშეყვეთ.